მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით მე და თქვენ ტაროს არხზე. რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის დასტა, ერთი ოშოძენ ტარო და მეორე ტარო რაიდერ ვეითი. და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რომელს აირჩევს თქვენ თუ მას. Nu știu ce გითხოთება. Რომელს აირჩევს თქვენ თუ მას, რომელზე გააკეთებს არჩევანს. Ნახოთება. Ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, როგორ ხედავს თქვენს პიროვნებას და მის პიროვნებას. Ნახოთება. Ორივე. Როგორები ხართ? Როგორ ხედავთ თქვენ თქვენი მენტალური მდგომარეობა? Თქვენი ფიქრები, თქვენი სულიერი მდგომარეობა თქვენ. Თქვენ ჩანხართ როგორც ძალიან მიმდობი, ძალიან სუფთასულის ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან უყვარს. Ეს ადამიანი, ანუ ვსაუბრობთ თქვენზე. Ეს ადამიანი დგავს ძალიან ისეთ სუფთა მიამიტურ ნაბიჯებს. Მოსწონს და მორჩა გადადგავს ნაბიჯს. Იხიბლება რაღაცა სიტუაციით, შეიძლება მოიხიბლოს რაღაც ადამიანით, ხო? გადადგავს ნაბიჯს. Მაგრამ თან ამის პარალელურად სამყარო დაყვებათ თქვენ. დაყვებათ თქვენი მფარველი ანგელოზი და გიცავთ ყველანაირი განსაცდელისგან. Თუ დაუშვათ განსაცდელი შეგხვდებათ, ეს განსაცდელი იქნება მსუბუქი და დროულად მიხვდებით თქვენს შეცდომას, რომელიც დაგიცავთ უფრო უარესი შეცდომისაგან. ესე იგი, თქვენი პიროვნება ჩანს ასე, ოშოძენ ტარომ დაინახა ასე, სუფთასულის ადამიანი, რომლის მოტყუება ძალიან ადვილია, მინდა გითხრათ, ძალიან ადვილია, შეუძლია ძალიან დიდი სიყვარული, სუფთა სიყვარული არის ერთგული. Ამას ვსაუბრობ თქვენზე, თქვენ ბრძანდებით ასეთი. Რა შეეხება მას, ნახოთაბა, მისი პიროვნება. Მისი პიროვნება როგორ ხედავს კონკრეტულ პიროვნებას, აბა ვნახოთ, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა თქვენ. Და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, ვის აირჩევს, რომელზე გააკეთებს არჩევანს, თქვენზე თუ მასზე. Ვნახოთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას. Აქ ამოდის რვიანი და ხუთიანი. Ანუ როგორი სიტუაცია იცით? თქვენ როგორც პიროვნება, თქვენნაირი ადამიანი არ არის ბევრი. Მაგრამ მისნაირი ადამიანი ბევრია, ყოველი მეორე. Ეს არის ჩვეულებრივი. Როგორ გითხრათ, აი მასა, ხომ არის? Აი შეიძლება მასაში გამოერიოს ერთი ორი ადამიანი, ხო? Იმ მასაში ის ერთი ორი თქვენ ხართ. მაგრამ აი ეს მასა არის ის თქვენი კონკრეტული ჩაფიქრებული პიროვნება. ხო გესმით? Აი ჩვეულებრივია რა. ჩვენ მის გამო ადამიანი არ უნდა გაიგიჟოს თავი. არის ჩვეულებრივი სრულიად. აქ ჩანს კიდევ აი ესეთი არკანია გაშვება, აი ესეთი სახელწოდებით ამოვიდა არკანი გაშვება. თითქოს გირჩევთ ეს არგანი, რომ წარსულში გაუშვათ თუ რაღაც აი ამ დაგვარი. Კარგით, მოდით ნახოთ აბა, ნახოთ ერთი რა ინფორმაცია იქნება. Არჩევანი, რა არჩევანს გააკეთებს კონკრეტული პიროვნება თქვენზე და მასზე. აბა ნახოთ, თქვენსკენ გადმოიხრება თუ მისკენ. ესე იგი, ვსაუბრობთ სამ კუთხეზე, როგორც ხედავთ. Ვნახოთ ახლა ის მეორე პიროვნება როგორ ჩანს, ვნახოთ შევეკითხოთ მეორე პიროვნება როგორ ჩანს. მეორე პიროვნება ყველაფერზე მზად არის, რომ ეს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი ხელში ჩაიგდოს. მეორე პიროვნება არის მარტო და არ არის ბედნიერი. Მას აქვს იმედი, მას აქვს რაღაცა ჩანაფიქრი, რომ გამოუვა ეს ჩანაფიქრი თავისი გეგმა. Ვნახოთ აბა რამდენად გამოუვა ეს თავისი ჩანაფიქრი გეგმა.
თავისი ჩანაფიქრი გეგმა. აქ მე არ ვა კონკრეტებ რომ მე სქესებ საუბრობ მამაკაცზე თუ ქალბატონზე. Თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას კი არა და აი მესამე პირზე, რომელზედაც საუბრობთ, რომ თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება რომელზე გააკეთებს თქო არჩევანს, თქვენზე თუ მასზე. Ჩვენ საუბრობთ მასზე. Აი ამ პიროვნებისთვის, აი ამ მესამე პირისთვის, ხო? Მნიშვნელოვანია იყოს ფინანსურად ძლიერი პარტნიორი. Ის აქცევს ამას ყურადღებას. Მას ჭირდება, იცით როგორი მექსური ცხოვრებაში, რომელიც იტყვენ აცხოვრებს რა, აცხოვრებს. Აი ეტყვის მაგათ ეს მინდა გაუკეთებს, ეტყვის ბინა მიყიდე უყიდის ბინას. Ну რაღაც აი ესეთი. Ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც ეთქობა, არის ასეთი. Აქვს რაღაც ესეთი შანსები, რომ უყიდოს თავის ქალს, ასე ვთქვათ, ის რაც მოესურვება მას. Კარგით, მოდით ნახოთ აბა ახლა. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია წამოვიდა კონკრეტული ადამიანების. Ეს ინფორმაცია ისეთია, რომ ну თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Და მოდით ახლა შევეკითხოთ სიტუაციას, ახლა როგორ ხედავს თქვენს ირგვლივ, აი თქვენ რა სიტუაციაში იმყოფებით და ეს პიროვნება, კონკრეტული პიროვნება. Კონკრეტული პიროვნება. Თქვენ ჯერ კიდევ ვერ გრძნობთ რა სიტუაციაში ხართ. ათიანი აქ რაღაცა იწყება ახალი ეტაპი. Მე მგონი ეს ყველაფერი არის მომავალში, რაც ვთქვი და თქვენ ჯერ არაფერი არ იცით. Თქვენ აქ ჩანხართ, როგორც აი რაღაც მოვლენების დასაწყისში. Მალე თქვენ ამას ყველაფერს მიხვდებით. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ რაღაც აი ძილღვიძილში ხართ, იცით, რაღაცა ესეთი ეიფორიაში ხართ, მოწონების პიკში მოგწონთ ეს ადამიანი და აი ამ მოწონების საფარქვეშ იმალება ძალიან ისეთი წყალქვეშა დინებები, რაზედაც მოგახსენეთ აი წერა. Კარგით, მოდით ნახოთ აბა ტარო რაიდერ-ვეიტი რას ამბობს თქვენზე, თქვენი გრძნობები, აინტერესებს თქვენი გრძნობები. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ და თქვენს გრძნობებს. Თქვენ და თქვენს გრძნობებს. თქვენი თავი გონიათ, იცით როგორ, რომ თითქოს არაფერი არ გეშლებათ და ასე შემდეგ. Ну, რავის ნუ ეგონება ის, რომ არასოდეს არაფერი არ შეეშლება. Სიტუაცია, რომელიც ცოტა იყოს დაფარულია და საჭიროებს განახლებას, განახლებას თვითონ განახლდება. თვითონ განახლდება, როცა შეიცვლება ასე სცენარი და ვარიანტები, ხო? სცენარი როცა შეიცვლება, მოხდება განახლებაც და შეიძლება საერთოდ შეცვალოთ კურსიც. აბა ნახოთ, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება სად არის დღესდღეობით. Თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება აგვერდება ამ ურთიერთობას თქვენთან მიმართებაში. აქვს დიდი სურვილი. Მე მგონი ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, რაღაც ისე მგონი, იმიტომ რომ პიროვნება იყურება შორიდან. ნახეთ, როგორ დამკვირვებელი ისე. გაგვერდებათ შორიდან, თითქოს უნდა დაბრუნება ამ ურთიერთობაში და ვნახოთ აბა ახლა მესამე პიროვნება, მესამე სამკუთხედზე ვსაუბრობთ. რას აკეთებს ამ დროს, ნახოთ. რას აკეთებს ამ დროს მესამე პიროვნება? მშვენივრად კარგად სარგებლობს ამ სიტუაციით, აი ამ თქვენსა და მას შორის პაუზით და იწყებს მოქმედებას. ეს არის მარტო ხელა ქალბატონი, რომელსაც აქვს თავისი რაღაცა ფინანსური, ну, კარგი ნორმალური შესაძლებლობა და ნახოთ აბა მისი აქტივობები ამ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნების მიმართ. ეს ადამიანი აგვერდება თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, აგვერდება და ვნახოთ მისი გრძნობები, აბა ვნახოთ. საუბრობთ სამკუთხედზე. მისი გრძნობები კონკრეტული პიროვნების მიმართ. ამ ეტაპზე, როგორც გართობა, აი ისეთი ურთიერთობა აქვთ. გართობა, სერიოზული, სერიოზულად არ მოიაზრება ეს. თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება არის მასთანაც, მაგრამ უფრო სერიოზულად არის თქვენთან. აბა ვნახოთ. ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს.
ეხლა გავაკეთოთ აი ასეთი რაღაცა. თქვენ თუ ის ვიზე გააკეთებს არჩევანს, ჯერ ოშოძენ ტარო შევეკითხოთ და შემდეგ ტარო რაიდერ ვეიტს. ესე იგი, საუბრობთ ჩვენ სამკუთხედზე, ვიზე გააკეთებს არჩევანს კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. Ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ვიზე გააკეთებს არჩევანს კონკრეტული პიროვნება, ვნახოთ. Როგორ ართობს ამ ადამიანს ეს ამბავი? Როგორ ართობს ორი ქალია შეყვარებული მასზე? წარმოგიდგენიათ, ორი ქალია შეყვარებული მასზე და თავი ჰგონია მოკლედ, არ ვიცი რა. Თავი ჰგონია ისეთი კაცი, რომ სამყაროში მეორე არ ეგულება ალბათ. Ძალიან ართობს ეს ურთიერთობა. Ეხლა ვნახოთ. Თქვენ, აქეთკენ ვნახოთ თქვენ, სამ-სამი არკანი დავსვათ. ერთმა ქალბატონმა შენიშვნა მომცა. Რატო იღებთ სულ აი ქვევიდანო, ქვევიდან რატო იღებთო? ამოდისო სულ ერთი და იგივე არკანიო და უთხარი ქალბატონო, შეხავდა რა გავაკეთო მეთქი? Ხო, ეს თქვენ ხართ აქეთ და ეხლა ის, ნახოთ აბა, ვიზე გააკეთებს არჩევანს. Ვისე გააკეთებს არჩევანს? Აბა ვნახოთ, ეს არის ის. Თქვენ და ის. Აბა ვნახოთ ახლა. ეს კიდე გამოჩნდა, ნახეთ, ჩაფიქრებული მამაკაცი, რომელიც ერთობა რა. ერთობა ამ ურთიერთობებით. Ქალების აი ამ სიყვარულში ერთობა. იმდენად მაგარი კაცია, რომ ქალებს შეაყვარა თავი. მოდი ვნახოთ, ეს არის. ეს ხართ თქვენ. Აბა ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ. თქვენთან მიმართებაში ამოდის ძალიან მაგარი კარტები. თქვენ თუ რა თქმა უნდა გიღირთ ეს ადამიანი და ამ ადამიანთან ურთიერთობა, შეიძლება ითქვას, რომ აი ბედია თქვენი. როგორც ბედი ისე გამოჩნდა, ნახეთ. კი ერთობა ეხლა, მაგრამ აი თქვენ უფრო პრივილეგირებული ხართ რა. პრივილეგიას თქვენზე გააკეთებს ეს ადამიანი, უფრო თქვენგან გადმოიხრება. ეს ერთი. ეხლა ვნახოთ ის მეორე პიროვნება. ესე იგი, საუბრობთ სამკუთხედზე. ეს ერთი და ასან ეს. Არა. ამასთან არაფერი არ გამოდის. ამისგან გადის. ამისგან გადის, მეორე ქალბატონისგან გადის. ანუ ამ ბრძოლაში ეს მესამე პიროვნება მარცხდება. გადის. აი ესე. ეხლა ამითი არამთავრდება ყველაფერი. Მე მაინტერესებს ახლა ამ პიროვნებას, ეს პიროვნება რას მოგიტანთ თქვენ? იმიტომ რომ ხო უნდა იცოდეთ, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. გიყვართ, მოგწონთ. პიროვნება აკეთებს არჩევანს. ის რეზერვში ყავდა. თუ თქვენ იყავით რეზერვში, ვეღარ გავიგე. ფაქტია, რომ იმისკენ არ გადაიხარა, თქვენკენ გადმოიხარა რაღაცომ ღაც. აბა ვნახოთ ახლა. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Ашкарат артობს აი ეს ესეთი ცხოვრება ადამიანს, რომ აყვარებს ქალებს თავს. მისი გრძნობა თქვენს მიმართ, ნახოთ. ნახეთ, გამოჩნდა ესეთი კარტი. ორი ადამიანი, ქალბატონი, მამაკაცი, რომელთაც მოსწონთ ერთმანეთი. Მაგრამ ეს იცით როგორი ურთიერთობაა? როგორც მალევე მოეწონებათ, ასევე მალე გადაუყვარდებათ ხოლმე ერთმანეთი. გესმით? ეს რაღაცა სპონტანური რაღაც ესეთი აფეთქება არის გრძნობების. Და მოდით ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, შევეკითხოთ. Რამდენად არის, რომ ხო, რაღაცა სტაგნაცია ჩანს ამ ურთიერთობაში. აი, ნახეთ, ნუ სტაგნაცია როგორ ვიცით, აი უმოქმედობა, რომ არც ერთი არ ფიქრობთ აი ესე დაოჯახებას. მე ვიცი წვილები, რომელთაც არეჩქარებად დაოჯახება. არიან, ესე არიან. Ну, ხშირ შემთხვევაში მამაკაც მოწყინდება ხოლმე და გადის ამ ურთიერთობიდან. Როგორ არის, იცით, დაიქირავებენ ხოლმე ბინას, ახალგაზრდა გოგოები, ბიჭები, გოგო ბიჭი რა, წყვილები დაიქირავებენ ბინას, ну, ეხლა მოდაშია საკმაოდ და გადიან ესე, ცალკე საცხოვრებლად. ხელმოუწერავად, ბავშვს არაჩენენ. Ბავშვი არ ფიქრობენ, ცხოვრობენ ეს ერთი წელი, ორი წელი. Ну, ბიჭი რას კარგავს, არაფერს, ხო? ცხოვრობს ამ გოგოსთან. Არაფერი არ აკლია.
ქალი ყავს, ასე ვთქვათ. ხო და ცხოვრობენ ასე 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, 4 წელიც. თავი გაქვს ამბიც. ხო და შემდეგ რომ ბეზრდება ეს გოგო და სხვა შეიძლება გამოჩნდეს ამ დროს, მიდის ეს გოგო რჩება ამ დაქირავებულ ბინაში. Elodeba am bici, da bolos rom khedavs ro, nu motqoebulia da agrbrundeba es bici, mere ise ubrundeba es gogo aseti motqoebuli ojakhshi, shoblebis ojakhshi. A ese xteba chemukargebo. Es ar aris kargi varianti, minda gitkhrat, rotsa gogoebi fikroben rom modi davikiravet binas da sheqvarebuls ase davapav. Ar aris es kargi varianti. Ar aris. Minda gitkhrat, imtoro khshir shemtkhovashi ara martlebs. Moklet, akats eseti situatsia chans. Akats chans stagnatsiuri mdgomareoba artsikit artsaket, molodinis rezhimshi khart, rodis raikneba da khteba bolos ise rom distantsia izrdeba tken shoris. Agar aris iseti mukhti da ragatsa problemats chndeba. Es aris sheqvarebulta arkani. Tunze minde acve gîtrat rom samgaro xels gîtcobdat icit. Samgaro gîtcobdat xels. Mama gâti survilici o, tkentan opnis ratkma unda. Magram upro ainahet, upro iqo siakhlove. Upro chans siakhlove, magram mere da mere. Es siakhlove gaizarda, kho, ragatsa ise distantsia gaizarda tken shoris. Modit ekhla vnakhot. Avnahot raișele pe care am urtierto băs, abam nahot imitoram. Rotsa droulat mihte ba calbatoni. Romșeile băse tirame mohtes. Nu răgază caluri, răgază chrike bine chartos caluri. Diplom diplomatia unde chartos, unde dașcaros da da pe zime bander. Nu răgază bergete bico, răgază bergete bico arse bopsara. Romșeina sunos mama cât ezi comarariera. Modit nahot, aba. Modit nahot perspectiva, șansi am mama cați și nașune, bisram denat aris. Ramdenat aris am mama cați și nașune, bis perspectiva. Am modis argi argane, bi minda githrat. Ai am wills, am calbatons, savaraudot, sau brup calbatonze. Tkvent savaraudot gimartlept. Gimartlebt, imito rom tken dakrchebat shesanishnavi mamakatsi. Nakhet, da tken imartrebt, imartrebt tkeni diplomatit, tkeni jkuit gonebit, imartrebt da tken shekrchebat ai khangrzlivis stagnatsiis mere, khangrzlivi ertperovani urtiertobis, nu ertat qopnis mere. Molodinis rezhimshi rom imqopebodit da svatashoris khshirat gefikrebodat amaze, rogor ikneba, ra ikneba khomartsava chemgan da ase shemdeg. Moklet გინარჩუნდებათ ეს მამაკაცი და მშვენიერი ქმარი. მშვენიერი ქმარი გეყოლებათ. აი, ნუ აი აქ ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. იცით რა არის? ეს არ არის პატარა ასაკის, მინდა გითხრათ, ეს არ არის პატარა ასაკის, ეს არის სერიოზული პიროვნება, შემდგარი პიროვნება. შემდგარი პიროვნება, რომელიც იზრუნებს თქვენზე. Მაგრამ პარალელურად ცოტა ეჭვი მეპარება რომ ამ მამაკაც სხვა ოჯახით ხომ არ ყავს, იმიტომ რომ ეს ზოგადად აი ეს პიროვნება არის განქორწინებული ხშირ შემთხვევაში აი ეს არკანი, განქორწინებული ან ქორწინებაში ნამყოფი ან როგორ იცით გაბუტული თავის ცოლთან. Მაგრამ აი თქვენთან მოსწონს ყოფნა და აი თქვენკენ გადმოიხარა რაღაც აი ესე. Თქვენკენ გადმოიხარა, კი ბატონო. Აქ არის ესეთი სიტუაცია. Მოკლედ, იმარჯვებთ თქვენ. Აქ ამოვიდა კარტში აი ესეთი მაგი, ეს არის პირველი არკანი და ქვია ჯადოქარი, მაგი. Მოკლედ, გაჭრის თქვენი დიპლომატია, თქვენი უნარები, თქვენი ტელეპათია, თქვენი გრძნობები, თქვენი სიყვარული და ასე შემდეგ და ამ პიროვნებას იტოვებთ თქვენ. თქვენკენ იხრება, ასე ვთქვათ. Მონეტების მეფე და მონეტების დედოფალი ხართ თქვენ. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. Ეს არის უკვე საბოლოო პასუხი დღევანდელი გაშლის.
როგორც პროგრამა და სკრინით შეინახეთ, რომ ამან იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. Დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ორი დასტა, ორი სხვადასხვა რადიკალურად განსხვავებული დასტა. Ერთი ოშო ცენტარო და მეორე რაიდერ ვეითის კლასიკური ტარო. Visați argamogi ceriat, dar o să arhi gamoi ceriat, ce mod virpasebo, ce mod argebo video, da sa sfârșit schit harit, și gafsenet, rom aricot stumri status sitho. Da, video sa atvești și întrova și mogivat șet obine, pa da argamog ceva des informația, tu n-am informație bit, iknebit, capt helebul, ia nu știu ce e iar rebul. Upro zust informații smireba, rat cum am de rasa virveliet, când șeghe slebat, personalul rat aros cartis gașlis dros. Როცა უშუალოდ თქვენთვის გაიშლება ვიდეოს არის საშუალებით რომელიმე აპლიკაციით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში გაიშლება თქვენთვის ტარო. თქვენივე შეკითხვების საფუძველზე. თქვენ თვითონ დაუსვათ შეკითხვას ტაროს და მიიღებთ პასუხებს. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, როდის როგორ მოიქცეთ. Შემოუშვათ თუ არა ესა თუ ის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, გაგვიდეთ თუ არა სიტუაციიდან და ასე შემდეგ რა. Რამდენი ადამიანიც არის იმდენი შეკითხვა. Კარგი, შემოკარგებო, შეგახსენებთ კიდევ ჩემ ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.